მოგესალმებით ჩემო ძვირფას მეგობარო და უშენ ამ ვიდეოს უყურებს ეგი შენ ჩემი არ იყოს თამაშო ფორზა 5 და გაინტერესებს როგორ შეიძლება დაიფარმოს რაღაცა ცოტაოდენი ლეველები და ცოტაოდენი ავტოტალანტების ქულები ასე რომ ვთქვათ მოკლედ ეს ყველაფერი არსებობს რაღაც რაღაც ხერხები ამ ვიდეოში გაჩვენებთ ახლა მე თქვენ ორ ხერხს ასე თუ ისე მარტივ ხერხს ამ ყველაფრის საფარმად მანამდე მოდი მეინდა გითხრათ რომ მე რა თქმა უნდა ამ თამაშის რაღაც სიგრძე სიგანეზე მცოდნე ადამიანი და პროფესიონალი არა ვარ მე ჩვეულებრივი მოთამაშე ვარ რომელიც დღესავით თამაშობ და ნუ თუ რაღაცა საინტერესო და ისე ხელჩასწვდომი გავარკვიე რა თქმა უნდა ვეცდები ყოველთვის შემოგთავაზოთ და გაჩვენოთ ეს რაღაც საინტერესო მომენტები მოკლედ კარგი გადავიდეთ საქმეზე ჩემო ძვირფასო მეგობრებო და პირველი ხერხი მოდი გავაკეთებ ამ ყველაფრის ფორდ ესკორტით ჩემო მეგობრებო რომელიც მე მაქვს თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ სხვა მანქანა რაღაცა ნუ ფორსა ედიშენის მანქანა თუ გაყავთ რომელსაც ყველა რაღაც ბუსტები და ეგენი გახსნილი აქვს უკეთესი იქნება უფრო მეტ ქულებს დაგიწერთ მოკლედ მდგომარეობს ეს ყველაფერი რაში პირველი მეთოდის გამოსაყენებლად მე გადავდივარ აი ამ ტრასაზე ტრასაზე კი არა და ნაკია ასაფრენ ბილიკზე აეროდრომზე მოკლედ სადაც არის აი ეს ასაფრენ ბილიკი ასე თუ ისე სწორი გზა და აქ გავაკეთებ ჩავატარებ ახლა მაგ მახინაციას მოვიწებო მახინაცია არ არის რთული ახლა ვიგაჩვენებ რაში მდგომარეობს ეს აკმედა ეს ყველაფერი მოგლედ მივდივართ ერთ სიტყვით რომ ვთქვათ ამ აეროდრომზე მეგობრებო დავდგებით ერთ ბოლოში და დავიწყებთ ჩატარებას რაღაც ჯაჭვის ასე ვთქვათ სხვადასხვა ტრიუკების ნუ ტრიუკების რა პრინციპში მე აი აქ დავდივართ თავიდან ბოლომდე აი ეს სრიალ სრიალით და ნუ ამ ყველაფერში გვეწერება ქულები როგორც ხედავთ თუ ბედმა გაგიღიმეთ და აი როგორც აქ იყო ჩემთან ახლა დაეგემთქვათ სუპერ კი არა და სპეციალური სიმღერა და რადიოში მაგ შემთხვევაში გაორმაგებული ქულები დაგეწერებათ რაც უფრო მეტი ქულები გეწერებათ მით უფრო მალე გადადიხართ ლეველზე მით უფრო მალე გადადიხართ მალე კლიფავთ ავტოტალანტებსაც და შესაბამისად ვილსპინებსაც დააგროვებს მეგობრებო მოკლედ აი მე აი ეგ ესე რა ვიცი ვერთობი ხოლმე რა ვიცი შეგვიძლია ახლა მაგალითად დავტესტოთ კიდეც მეგობრებო, ხა ჯერჯერობით თუ გაორმაგებული ბონუსები მეწერება. თუ ისეთი როგორც გითხარით, ყველაზე უფრო მეტ ბონუსებს დააგროვებს, თუ რა თქმა უნდა, ფრიად და ნარგვარეთკებული მანქანით შეასრულებთ ამ ყველაფერს. რა ვიცი, შეგვიძლია დავტესტოთ კიდეც ახლა მაგალითად სადამდე ავალ, აი 50000-მდე თუ ახვედით, როგორც მინიმუმ X5-ზე. ახლა მე რა თქმა უნდა რა თქმა უნდა ახლა ეს ყველაფერი გამიქრება. მოკლედ 50000 X5-ზე თუ ახვედით, კაი ბლომა დაინახეთ, ახლა მეც კარგად ბლომად ნახეთ რამდენი დამეწერა. მოკლედ, კაი, მოდი ესეთი რაღაცა ვცადოთ, მეგობრებო. ესეთი პატარა გამოცდა მოვაწყოთ. თუ გავაკეთებ 50000 ქულას X5-ზე. Ну, ეგ იქნება მინუს მინიმუმ და თუ მაქსიმუმ კიდე 100000 ქულას X5-ზე თუ ჩავატარებ ამას ყველაფერს ავაჩქარებ, რა თქმა უნდა. ოღონდ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი თქვენი ლაიქებისა და გამოწერების და გაზიარებების ფასად დაგიჯდება, რა თქმა უნდა, არ დაგავიწყდეთ აუცილებლად და დალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი, გააზიაროთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კარგი, მოკლედ თავარია ერთი სიტყვით ეს ქულები არ ჩაგეშალოთ, არ დაეჯახოთ რამე მყარს, რასაც ვერ გაიტანთ, ვერ პატარა ხე ეს ბოძი და ეგეთ რაღაც საშიში არ არის, ქულები არ წაგეშლებათ. კარგი, მოკლედ, ვცადოთ, ავაჩქაროთ ვიდეო და ვნახოთ რამდენს გავაკეთებთ. აბა ჰედა, აბა ხო.
მოკლედ მეგობრებო, როგორც ხედავთ, აგერ უკვე 96000 ქულა გვაქვს, იმედია რა თქმა უნდა 100000-ამდე ავალთ, აუცილებლად ავალთ და თქვენ თვალით ნახეთ, რომ შესაძლებელია აი ამ მეთოდით დავფარმოთ ჩვენი ვრა ლეველიც, ქულაც, ავტოტალანტიც, ვილსფინი და ასე შემდეგ ამ ყველაფერთან ერთად. Ну, ერთი ეგაი რომ კრედიტები არ იფარმება მარტო აქ ამ სრიალით. მოკლედ ესეთი თემა არის, ეს ახლა ბარემ ავალ 100-ზე დავამთავრებთ. აჰა, всё, 100-1000, მეგობრებო. ხო და აი ეგ არის. მოკლედ ახლა ნახავთ ყველაფერს, რამ ახლა რა თქმა უნდა თავარია, რომ არ წავშალოთ ჩვენი რამდენი ხნის ნაწვალები, დაახლოებით ალბათ 10 წუთი საშუალო, აღარ მახსოვს რამდენი ხანი დაგვჭირდა. მოკლედ აი უყურეთ. ოპა, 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 8, 9, 10, 10-ზე 10-ჯერ ავიციეთ, ასე რომ ვთქვათ, ასე უხეშიენით. მოკლედ ნახეთ, რომ ეს ყველაფერი რეალურია, მუშაობს. ეს არის პირველი მეთოდი, ასე რომ ვთქვათ, და შემდეგი მეორე მეთოდი შემოგთავაზებთ ახლა უკვე. დავედით აბა. მოკლედ მეორე მეთოდი ამ ვილფინების და ამ ყველაფრის ფარმის არის შემდეგი, უფრო იოლი. აი ამ პორჩეს კეთენში შევდივართ, მეგობრებო, ანუ თქვენთან კრეატი იქნება ალბათ, თუ ინგლისურ ენაზე გაქვთ, მერე ჩოლების ხემებში და აი აქ უკვე გადავდივართ. მოკლედ აი მას დავშვით. უკაცრავ და კიერად აი ამას დავშვით და ტექსტში შევიყვანთ სპეციალურ კოდს, მეგობრებო. საიდუმლო კოდია, დაიმახსოვრეთ, ჩაიწერეთ ბურსელზე, ამოიწერეთ. მოკლედ ეგ არის და 94-33-24-79, მეგობრებო. Ну, ენტერი და მერე კიდე თქვენ ენტერი და ამოაგდებს აი ამ კონკრეტ თუ რაღაცას არის, მოკლედ რა. შევალთ აქ, მივცემთ ერთ მარტო ხელა გონკას მივცემთ, ეხა დაველოდებით გადაგვისო ეს ჩვენ იქ რა ქვია მანქანას აგვარჩევინებს უბრალოდ, ნუ ისე ფორდ ფოკუსს ავიღებ. ფორდი ფოკუსი გაგიკეთებთ ფოკუსებს. ეხლა ნახეთ, მეგობრებო, კარგი, მოკლედ ესე იგი ჩვენი ფორდ ფოკუსი ეხლა გატრიალდება და დაიწყება იქ გონკები მალე. ანდი ახ მოკლედ გადავალთ აი ამ კონკაზე, მეგობრებო, და მანამდე კიდევ ერთი პატარა ასპექტი აუცილებლად შევდივართ სირთულეებში, მეგობრებო. და აი აქ ვაკ რაც წერება, ანუ არ ვიცი რა გეკრება, მაგრამ თქვენა ეს ყველაფერი ანუ მართვა ავტომართვაზე გადააყენეთ აუცილებლად და მოხუჭით პომოში მაქვს ჩართული აი ამ ორზე ვისახი, ეს არის მართვა და ეს მოხუჭი. ეს ორი უნდა ქონდეს ყველა ვარიანტში ჩართული და ამ შემთხვევაში მხოლოდ ერთი кнопკაზე დაჭერით, გაზის кнопკაზე გეჭირებათ და გაივლით, აი ესე სულ რაღაც 30 წამი ჭირდება ამ გონკის გავლას. აი ესე მარტო გაზის кнопკაზე გიჭერია და მიდიხართ აი ესე ტრუ და ტახ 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 აი ესე მიყვება. გახვალთ ახლა უცხოთ ბოლოში, ეს უფრო ბევრად იოლი და უფრო მეტს ფარმავს ვიდრე ჩვენი პირველი მეთოდი, მეგობრებო. Ну, ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ეს არ ვიცი, მე თუ რამეს არ გააუქმებენ და დანერფავენ ვიდეოს გამოსვლის დღისთვის, აი ასეა, მეგობრებო, რომ ანუ ამ ყველაფრით მე უკვე 2 დღის განმავლობაში სადღაც 30 ლეველი ავიციე პრაქტიკულად მარტო აი ამ მამაძაღლობებით. გავედით პირველზე. Ну, შემიძლია რა თქმა უნდა ახლა აქაც დავშვით, მაგალითად 5 ესეთი გავლა გავაკეთოთ, ავაჩქარებ ვიდეოს, მეგობრებო, ნახოთ აბა რა იქნება.
მოკლედ ხულჯერ გავიარეთ ეს გზა მეგობრებო, ნუ თქვენ თვალწინ ასე რომ ვთქვათ, 60 ლეველზე გავხდით, ნუ ეს იყო ვიდეოს ჩაწერის მომენტში, ორი დღის შემდეგ ამონტაჟებ ახლა ვიდეოს და უკვე 100-მდე მაქვს ლეველი. მოკლედ, აი ასეთი ძალიან მარტივი ფარმი არის მეგობრებო, ამას ალბათ ყველა დააკეთებს ძალიან მარტივად. ნუ აი ხანდახან ძალიან ნერვების მომშველია უბრალოდ ესე სხვადასხვა გონკებში სიარული და რაღაცა ხანდახან გინდა რაღაცა სწრაფად და ძალიან დიდი ოფლის ღუს გარეშე რომ გააკეთო რაღაცა. მოკლედ, თუ გამოგადგათ ეს ვიდეო, რა თქმა უნდა დაალაიკოთ, თუ არ გამოგადგათ, ნუ დაადისლაიკეთ მაშინ, აუცილებლად დაწერეთ კომენტარები მეგობრებო, აუცილებლად გააზიარეთ ვიდეო, აუცილებლად, იმიტომ რომ ეს ყველაფერი დაეხმარება არხ განვითარებაში, ბევრი ხალხი ნახავს. მე კი თუ ნუ როგორც გითხარით, მე ერთი ჩოლებრივი ფორსას მოთამაში ვარ, ახალბე და ასე თქვა და თუ რაიმე საინტერესო შევიტყობ ხოლმე, აუცილებლად შევაკეთებინე თქვენს ეპდეპდე ვიდეოებით მეგობრებო. აბა, თქვენ იმედი მაქვს, იმედი მაქვს ლაიკების, იმედი მაქვს ფადაჭერის და მომავალ შეხვედრამდე ჩემო კარგებო. აბა, ჰეი, აბა.